დორე, შე რომ მითხარი? წინა კამერა გასაცმენდი ხო არა? მე დაგიწერო, არა, რა სამომეკი ცუდი განათებაა მაგის გამო და მაინც გავწმინდე. და აი ასე იღებს თურმე. ტელეფონი თურმე ასე იღებს და მე ვიდეო გადავიღე გასაცმენდი კამერი. მე თუ როგორი ჭკვიანი. საცაული. სამაგრად კარგია. კაი ხარისხი ქონია. ამებო. აი ასე იღებს ღამე ძირითადი კამერით. ებებო. ევიტუნებო, როგორ ახარ? მოგწონს დედა ჭოჭინაში? დედა? ჭოჭინაში მოგწონს დედა თუ არ მოგწონს? ევიტუნდულებო! ტუნდულა! რეგამ შვიდობისა ჩემო ძვირფასებო, აი ჩემი ტელეფონით ვიღებთ ახალი ტელეფონ ჩუქი, არ გვინდია ოთახში ბნელა ჯერდილა, ხო დედა? ხო, ის გამოურთე ის ეფექტი, სარკეში ჩახედულის ეფექტი რო ქონდა, ისე არ მომეწონა და თან შევამჩნია როდის, იცით, როცა უფრო ვიდეო დავდენ გუში. მეორე არხს ხოდა ძალიან არ მომეწონა და აქენ გამომდინარე გამოურთე ეგ, თუ მექონია ასე ფილტრები ჩემ edge 6 SC პლუსი ამ ქონდა, იმასაც ქონდა და ეხლა არნაირი ფილტრით არ ვიღებ, ვიღებ ორიგინალი რაც აქვს მაგითი. ჩვეულებრივად აბა ნახოთ როგორი იქნება სახში, გარეთ, სულ განათებაში, მოძრაობაში და ასე შემდეგ. ყველანაირად დავწესოთ ეს ტელეფონი მე და თქვენ. ძალიან დიდი მადლობა აბსოლუტურად ყველას მოლოცვისთვის, ვისაც გაგიხარდათ და ვინც მთელი გულით მომილოცეთ. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ძალიან თბილი და ძალიან ტკბილი კომენტარი ნახე ამასთან დაკავშირებით და გული ძალიან გამიტვა და ძალიან გამიხარდა. კიდე ძალიან ბევრი ადამიანს ქონია თურმე ეს ტელეფონი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიწერდა რომ მე მაქვს ეს ტელეფონი, ბევრი მიწერდა დედას აქვს, ბევრი მიწერდა რომ სხვას აქვს თავისიანს ვინმეს და ანუ ეს იმას ნიშნავს რომ ბევრი ადამიანს აქვს ეს ტელეფონი. თუმცა გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ შედავით ბიუჯეტური ვერსია Samsung-ისთვის, Samsung-ისთვის და თან კიდე ლამაზია და თან Samsung-ია მაინც. კამერაც კარგი აქვს ძალიან. ნუ მთავარი კამერა, ძირითადი კამერა უფრო უკეთესია, თუმცა სრობის კამერაც არ არის ცუდი. ხა მე რაც მქონდა, იმას ჯობია. გუშინ გასაწმენდი იყო ეკრანი. გასაწმენდი იყო ეკრანი, როგორც აღმოჩნდა და მოკლედ რა ვიცი, ნახოთ, იმედი მაქვს რომ ერთი წელი მაინც იმუშავებს და არ დამაყალატებს. ერთმა დაწერა კომენტარებში რომ ისაო, ერთხელ დამივარდაო და ვშოვო, გაფუჭდაო და იმედი მაქვს რომ ეგეთი ნაზი არ არის, იმიტომ რომ ნუ ისე რა შეხედავ კი არის ეგეთი ნაზი, მაგრამ იმედი მაქვს რომ მე უფრო გამიძლებს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ არა ერთხელ დამივარდება, იმიტომ რომ ჩემი ტელეფონის ბედი ეგეთია ხოლმე, რომ არა ერთხელ დავარძნილი ეს თეთრი ტელეფონი მილიონჯერ მაგ დავარძნილი, რომელიც გაფუჭდა ლურჯიც ჩემი Xiaomi-სი, ძალიან ბევრჯერ დამივარდა. მკითხეს ახლა კიდე რატო Xiaomi არი კიდე ისევო? ჯერ ერთი, იმიტომ რომ მომბეზრდა. ანუ ბოლო ორი ტელეფონი ორივე Xiaomi მქონდა და მომბეზდა ძალიან. ზოგ ტელეფონს ყიდო, რა მისი ახლა ხო გინდა? ისევ Xiaomi ძალიან კაი Realme ვერსიები შემომთავაზეს შესაძორის, მაგრამ მეთქი არა, ამჯერად Samsung-ს ყიდულობ. ანუ არც კი განვიხილე, კიდე გამომდინარე რომ ამომივიდა ყელში. ეს ერთი და მეორე კიდე ის არის რომ ანუ მე რაც მქონდა ეხა ტელეფონი Xiaomi-სი ხო, მაგას ქონდა Sony-ის კამერა და იღებს ძალიან კარგად, მაგრამ მე ნახი მაქ
ნახე მაგ კი არა გერ იკას და ანდრიას აქვს Redmi Note 8. თორნიკეს აქვს ესე იგი Redmi Note, არა, ამათ აქვს Redmi Note 9 და თორნიკეს აქვს Redmi Note 8 Round Pro. და მე ვიცი მაგათი ორივეს კამერა. და არც ერთი კამერა არ აკმაყოფილებს ჩემს მოთხოვნას. ანუ მე რომ მქონდა ის ერთი ტელეფონი, ის მაგაცა ყველაზე უფრო კარგად იღებდა. და ერთი 700 ლარი ღირს ბავშვებს ანდრიასაც აქ უკვე თავიდან 650 ღირს, მაგრამ ახლა გაძვირდა 700 ლარი ღირს უკვე. თორნიკესაც აქ იგიც 750 ღირს მგონი. ხო და ბევრიც აღარ იყო დასამატებელი ეს ტელეფონი, მე რაც ვიყიდე და 850 ღირს, მაგრამ მე ვიყიდე 850 ღირს 4.64-ზე, მაგრამ მე 128 გიგაბაიტიც არ მოყფნის ხოლმე, იმიტომ რომ იმასაც 128 ქონდა. და მე ვიყიდე 628-ზე, იმიტომ რომ ანუ ნაკლები ჩემთვის ვარიანტი არ იყო. და ამიტომ გადავიხადე 100 ლარი უფრო ძვირი, ან 950 ლარი ფასი მკითხეს. ხა ზოგი ადამიანი მე ვიმახვალ რატომ ამოფას, რაში მაინტერესებს, რატომ ახარბებ? ვახარბებ, ადამიანმა მკითხა კომენტარებში ბევრმა რა მიეცი, ანუ 628-ზე ვიყიდე და მივეცი ამ მომენტის 959 ლარი. ნუ 950-ს ვამბობ. ლა უჯერდა. ლა შენ ჩემს მოყოლას დაიწე, დედა. და ეს ანუ ჯერ ახა გათენდა, ოთახში შუქი არანთია. და რა ვიცი, მე გვი საკმაოდ კარგად იღებს მაგის კვალიფიკაციას. ნახოთ მე კიდე კაი განათებაშიც. ანუ იმაზე კარგად მე მგონი იღებს, მე რაც ქონდა ბოლოს, იმიტომ რომ გუშინ მოვდიეთ იქიდან, ჯერ დღე იყო და გარეთ გადავიდე. სელფი კამერითაც, მთავარი კამერითაც და ძალიან მომეწონა. ხო, ანუ ფერი თეთრი არ მინდოდა, ისევ და ისევ, იმიტომ რომ ეს ბოლო ტელეფონი თეთრი მქონდა. და ფერი ძალიან მომეწონა. ხო, კიდე ის იყო ერთი და რაღაც შავმე აღარ ვიყიდე, რომ ის რომ ანუ ჩემი რო გაფუჭდა, ძალიან იმედი გამიჩნდა, იმიტომ რომ ერთი წელი, ანუ რატომაც მახსოვდა, ორი წელია, მაგრამ ორი წელი კი არა, ერთი წელია მაგ და ერთი წელი არ არის ხა ის დრო, რომელშიც ტელეფონი გაფუჭდეს. ნუ კი, მე ბევრჯერ დამივარდა. კი, ტელეფონი არ არის გათვლილი იმ ხელა და იმდენი ვიდეოების გადასაღებად, როგორც მე ვიდებ. მაგრამ მიუხედავად მაგისა, მგონია ერთი წელი მაინც ძალიან მალეა იმის დრო გაფუჭდეს. მოკლედ გადავწყვიტე, რომ ბრენდი შემეცვალოს. მე პირველი ტელეფონი რომ მქონდა, ეყო Siemens-ი, ანუ ჯერ კიდე სტაფილოსფერი ეკრანები რო ქონდა თუ გახსოვთ და მერე მაგის მერას ქონდა კარგი პირველი კარგი ტელეფონი, ეს იყო Samsung-ი. იქიდან ჩემი Samsung-ის და ჩემი სიყვარულის ისტორია გრძელდებოდა ესე იგი S6 Plus-ამდე, Edge-ი S6 Plus-ი რო იყო, ძალიან მომწონდა, ეგ მქონდა, მაგრამ მერე უკვე ესათვის ყიდვა მინდოდა და ძალიან მეძვირა და აი მაგ დროს უკვე ვიყიდე Xiaomi-ს იაპონიური ვერსია, რომ რადგან იმას ვერ შევწვდი. მაშინაც თქვა გადაუხვიე Samsung-ის და ჩემს მეგობრობას და ხახა ისევ დავუბრუნდი. ანუ საბანთ ერთი შუქი ნახო შუქზე როგორია. ხო, ხოდაი ასე ჩემო ძვირფასებო, ასეთია ეს ამბავი. ძალიან მინდა ალოდიკების გაკეთება, გუშინ მაწონი, იმიტომ ვიყიდე. მაგრამ აღარ მოვასწარი გუშინ, ესე იგი მთელი დღე გარეთ აღმოჩნდი, რომ აღმოჩნდა, რომ ვიყავი და რაღაც გაკეთებას ვერ ხო, ვერ მოვასწარი. ევა უკვე იწევს ტელეფონისკენ. ბავშვებს როგორ უყვართ ტელეფონები. უფ. და საერთოდ ყველაფერიც არ შეიძლება, ხო? ეს პატარა ცება როგორ გამაშხაროდა. ესე იგი ახლა დავამიშებს ტუალეტში რომ წავიდე, უნდა ვეხვეწო, ვემუდა რომ აბიღონებართვა და ყვირის ჩხუბა.
ასე ამბობს და ხელებს შლის. აი, გარეთ. აბა, როგორია? როგორია? გარეთ იყოს რომელი ფანტასტიურად. რა სიტყვით. ის არიღებდა ასე, არა. გამიჭერეს კომენტარებში ის უკეთესად იღებდა. მაგრამ ის ასე ვერ იღებდა. თმა დასავარცხნია ბოდიში, ხა აპტიკი, ხა გაჩვენებთ გარემოს. ნახეთ პროსტ. აი, ესეთი ლამაზი, ლამაზი, ტკბილი, ლამაზი. კარგი დღე. გაქვს მეგობრებო, მე და თქვენ. და ისევ მე. აი, ესე. ეს მომწონს ძალიან, რომ ატრიალებს კამერას. აი, ესე ჩემო ძვირფასებო, ესე მე წავიკითხავ თქვენს კომენტარებს და ძალიან მინდა გავაკეთო ალადუშკები და რა თქმა უნდა, მე თქვენ ერთად გავაკეთებთ ალადუშკებს, ოღონ ჯერ ევუსის უნდა შევუთანხმდე, რომ გამიშვას, გავიყინე. ვერ მივაჭვიე, რომ ჩავიცვათ და ისე გამოვიდე. ფეხშიშველი ვარ, ფეხშიშველი. იანვარში, არა, თებერვალში, გარეთ, ყიამათში, ორსბებია ჩემი იტყოდა. დავედი ვშო. აბა, კიდე ერთხელ დილამშვიდობისა, ჩემო ძვირფასებო, ჩემო კარგებო, ჩემო საყვარლებო. მოვადუღოთ მე და თქვენ ყავა, გაითვალისწინეთ, რომ ამ ოთახში შუქი არ მინთია. შუქი არ მინთია და აი ესეთი არის ხალხო შუქება. და არა, ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს ჩემი ახალი ტელეფონის გიჟდები. და ხო გეუბნებით, ესე იგი პლუს რომ ვაგროვებ კიდე მეორე ტელეფონის, მეორესაც ასეც ვიყიდი. ორი კარგი ტელეფონი უნდა ქონდეს ბლოგერს, რომელიც კამერით იღებს ტელეფონს, ვიდეოს. აუცილებლად უნდა ქონდეს. მითუმეტეს რომ 128 გიგაბაიტი რა არის? არაფერი არ არის. ჩემი ფერები უშევთავდება. მითუმეტეს თუ იმ ადამიანთა კატეგორიას განეკუთვნები, რომლებიც როგორც მე ვარ, ანუ რომ არ შლით ვიდეოებს დროულად. დამოვიწყდა გამეკეთებინა საათი. რაღა თქმა უნდა. რაღა თქმა უნდა. მოდი ახლა მოვადუღოთ. ყავა, ოღონდ რა ყავის მადუღარა, აი. ყავის მადუღარა. ეს რა, გონია რა ხა? ყველაფერი კარგად იქნება. არა, იმიტომ კი არა, ტელეფონი ვიყიდე. აი შეგრძნება ვაქრო. ხო, მიეწყო ცუდი რაღაცები. ახლა მგონია რომ აი ესეთი გრძნობა ბულში რომ ყველაფერი კარგად იქნება. გუშინ იყო, აი ხო სულ ჩატენილი იყვნენ მანქანები, სავსე იყო მთელი კარფურის სადგომები, პარკინგი. და მეთქი აი ჩაუხვიეთქო, აქ ვიცი რომ არის მანქანის დასაყენებელი. გრძნობთქო და ჩაუხვიეთ და იმ წამს გამოვიდა ერთი მანქანა. ერთადერთი მანქანა მეტი ადგილი საერთოდ იყო. გამოვიდა და წავიდა ზუსტად ჩვენ წინ. და ჩემს სრიალებს ჩვენი. ასე რომ მინის აქვს ძალიან დიდი ინტუიცია. თავი არის რომ მას მოუსმინოს. და თუ არ მოუსმინოს, მე თავის თავს დააბრალოს. ხო, მეორე იქნება აუცილებლად ვარდისფერი. ვარდისფერი უნდა მიდინა მეორე. გეფიცებით ფული რომ მქონდეს, გავიქცეოდი და დღესვე ვიყიდი. ისე მომეწონა ეს ტელეფონი. მაგრამ ამის ფულის ნაწილის მას ეს დღეს. ოჯახის წევრმა ხომ კი არა. ასე რომ აუსმენს იმას, ან ყოველ სად არის ამისი? ამაში მიდევს ხოლმე სულის ხის კოტანი. იკაუსმენს იმას. საძულველ გვიანს. აუ, ისე მიყვარს ეგ ფილმი. შემიძლია მილიონ წლის სტაჟერ უყურო და უსმინო. მაგრამ და მე არ ვარ ეგეთი, ვისაც შეუძლია მილიონ წლის სტაჟერ უყუროს და უსმინოს. მაგრამ აი მაგ ფილმთან ვარ. ვაიმე მიხარია, რომ ხედავ ესეთი ხასხასა ფერებია.
ერთი არის როგორი წეს და მეორე როგორი ეკრანი აქვს, ანუ როგორ აჩვენებ. ამას ეკრანი აქვს ფანტასტიკური. ახლა ამ ვიდეოს რომ დავდებ, უნდა ვნახო მეორე ტელეფონი რომ აქვს იმაზე, აბა იმის ეკრანი როგორ აჩვენებს ამ ის გადაღებულ ვიდეოს. აი მე ხა არ მითხრათ, რომ ეხა არ მითხრათ, რომ ის არ არის 100 სანტი. არა, ყოფილი. ყოფილი და თან ნახეთ როგორ მარაგში. ლიას უყარს მარაგი. აგი ორი კუთი უკეთია ეს და ეს. კიდე უკვე მეგონა რომ всё არ არის. აუ დღეს წასასვლელი ვარ. აი გითხარით მიმიწვიეს მე კი. კი გეტყვით ვინ მიმიწვია, მაგრამ რა ვიცი, იმას არაფერი ჩაეშალოს იმ ადამიანს, გეგმა და ამიტომ ჯერ არაფერს არ ვიტყვი, მოკლედ. წასასვლელი ვარ, მოკლედ, შორს არ ვარ წასვლელი, ახლოს ვარ წასვლელი, მაგრამ როგორ გაჩერდება ეს გოგო, არ ვიცი. დამადარდებს გუშინა, სხვა არ ვიყავი, დღესაც არ ვიყავი, მაგრამ გუშინა და მივსულიყავი. და გუშინ გადავიტანე მის ამბავი ჩაწერის, იმიტომ რომ ტელეფონი არ მქონდა და მე ტელეფონი არ მაქვს, გიჟივით ვარ, ანუ ჩემთვის მთავარი ვიცით მუშაობ არის ჩემი ტელეფონი. ტელეფონი მქონდეს აუცილებლად. ის კი არა, ორი ტელეფონი მომქონდეს, კარგი. ორი. ხოდასან. ასე და ამგვარად პირველად ვადუღებთ ყავას ახალი ტელეფონი. და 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 დამ და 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 დამ. აი, თითქოს რომ მიმოიხედავ რამდენი რამე მაქვს საყიდი და თითქოს რა მიხარია. მაგრამ რა ბედნიერება, მეორე მხრივ რა პატარა აი ეს ნივთები. და რა დიდია ისო კარგად ხარ შენ, კარგად არის ყველა შენი საყვარელი ახლობელი ადამიანი. აი ამის ფასი რა არის, რომ გათენდა რამდენი ადამიანია, ვისაც დღეს არ გაუთენდა, ხო? რამდენი ადამიანია, ვისაც ვინც დღეს საოცარ ტანჯვაში ან ტკივილში ატარებს და რა ბედნიერება ჩვენ ყველა, ვინც მე მიყვარს, ჩემს გარშემო ყველა კარგად ვარს და როგორი წვრილმარია ისო რაღაცა არ გაქვს და როგორი შესაძლებელია რომ რაც არ გაქვს შეიძინო და როგორი დანაშაულია რომ იწუწუნო რაღაცაზე მაშინ ცოცხალი და ჯანმრთელი ხარ. ამიტომ თავს გზნობ ძალიან ბედნიერად მიუხედავად იმისა რომ კიდე უამრავი რაღაცაა გასაკეთებელი და პირიქით უამრავი რაღაცა რომ გასაკეთებელი ეს არის გამოწვევა და ეს არის ძალიან მაგარი. აი ასე ვფიქრობ მე. ევა ვივის თუ მივიდა სხვასთან ჩერდება, მაგრამ ჩემთან როა სხვასთან მისვლა არის ისეთი პრობლემა. უ მე გავაღე უკვე. როგორც ეს ამას წავიღებ, ცოტა გაცივდეს და ეხამდე მივალ ეპიტუნებთან.